ქაწითელი და საფერავი არის ეს ორი აბსოლუტურად გამორჩეული ჯიში მსოფლიოში რო აიღებ. ჩვენი ყველა ჯიში არის საერთაშორისო, ყველა კარგი ჯიში საერთაშორისო დონეზე რო ავიღოთ, კარგები არის, მაგრამ ქაწითელი და საფერავი არის აბსოლუტურად ამომხტარი ამ სტანდარტიდან. რატო არის ამომხტარი? თავის ხასიათი აქვს რა, ასე ვფიქრობ, თავის ხასიათი აქვს, თავისი ელფერი აქვს. აი მაგალითად ქაწითელი ხო, როგორც კლასიკურ ღვინოებში, ნუ საუკეთესო არის ტრადიციული ტექნოლოგიით. ჩემთვის ამ ესეთი ქვევრის ღვინო, ესე რომ ვთქვათ, ხო, როგორც კახელები ეძახიან ქვევრის რქაწითელი არ არსებობს სხვა რა, არ ვითარდება ესე ღვინო სხვა. საკმაოდ დიდი ხნია 31 თველია რაც წელს მივიღე, ჩემთვის მთელი ცხოვრებაა პრინციპში, ასე შემიძლია ვთქვა და რა, აი რომ ვთქვა, ხო, ძალიან ბევრი ღვინო ვცადე. ძალიან ბევრი ჯიშის ყურძენი ვცადე ქვევრში დამედუღებინა და ქვევრის ღვინო დამეყენებინა იქიდან. გიორგის ჩემ კიდე ჩემზე უფრო მეტი აქვს ნაცადი და უამრავი მას თავის პროფესიული მე ჩემი რაღაცა სიჯიუტით და გიორგის ალბათ პროფესიულად უფრო საინტერესოდ გამოცდილი. რაც ღვინის გავნა მიიღო ხო, ანუ ყურძენი აქციო ღვინოთ, აი ამ ეს პროცესი ხო ყველაზე მაგრად მიდის რქაწითელში. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში და მე მგონი მე ვფიქრობ, რომ ეს არის ჩვენი საფუძველი რა, თეთრი ღვინისთვის, ქვევრის ღვინისთვის, ტრადიციული მეღვინეობისთვის. საფერავი არის ღვინო, რომელსაც შეგიძლია ნებისმიერი ღვინო გახადო განსხვავებული.